მოქალაქეებს, რომლებსაც ავტობუსით მგზავრობის წესების დარღვევისთვის ჯარიმები აქვთ გამოწერილი, თანხის გადახდა აღარ მოუწევთ. ამნისტიის პროექტი საქართველოს იუსტიციის მინისტრმა პარლამენტს უკვე წარუდგინა. თია წულუკიანის განცხადებით, ამნისტია შეეხება მგზავრებს, რომლებიც დღემდე 2014 წლის 10 დეკემბრამდე დაჯარიმდნენ. 50% ამ ადამიანების, ვინც მევალეები არიან სახელმწიფო ბიუჯეტისა, არ არიან 21 წლის ჯერ, ან არიან პენსიონერები, ან არიან უკიდურესად შეჭირვებულები, ან არიან სტუდენტები, ამიტომ მათ არ გააჩნიათ შესაძლებლობა დაფარონ ეს ჯარიმები და პრაქტიკულად ჩვენ უიმედო საქმეების რიცხვში გვყავს ეს ავტობუსის ჯარიმები. ვინც დღემდე იქნა დაჯარიმებული და არ აქვს გადახდილი ჯარიმა, საახალწლოს ჩვენ გადავწყვიტეთ მთავრობამ, რომ გამოაცხადოთ ამნისტია და ეს კანონპროექტი გაიგზავნოს პარლამენტში.